ლევან ოსიძის დანებს ვერ გავულიდი გულბრილად, ასე რომ უნდა დაინახოთ და ისიამოვნოთ რა ნაირმუშევარიც არის. მოკლედ აქ ფასი აი ასეთი წერია 1200 დოლარი. ბატონი ლევან ოსიძის ნამუშევარია. პირი რომ უძვირფასესი ფოლადია და ტარი ეტყობა და აქ არ არის ბატონი ლევანი რომ ვკითხო რა მასალისგან არის დამზადებული, მაგრამ ეტყობა რომ ძალიან მაღალი დონის მასალისგან არის დამზადებული. ასევე მინდა განახოთ აი ეს დანი. 100 დოლარი. ძალიან მომხმარებელი. ეს ლამინატია. ლამაზესი ნამუშევრები. 50. 850. ჟინა პისტოლი. CPM A15V. 130 დოლარი.